გარემოს დაცვის მინისტრი ნიდერლანდების სამეფოს მაღალ ჩინოსთან შეხვდა მხარე მის პროექტები განიხილეს, რომლებიც ჰოლანდიის მთავრობის დახმარებით საქართველოში ხორციელდება. ასევე დაიგეგმა მომავალი თანამშრომლობა, რომელიც საქართველოში გარემოზე ზემოქმედების შეფასების არსებული სისტემის შესწავლას, მისი სრულყოფისა და ევროსტანდარტებთან მიახლოების საჭიროების მოქმედების თაობაზე რეკომენდაციების მომზადებას გულისხმობს. მთავრობასთან გვაქვს საკმაოდ ხანგრძლივი თანამშრომლობა, ძალიან ბევრი პროექტი და კარგი ინიციატივა იყო განხორციელებული მათი მხარდაჭერით. შეხვედრის მიზანი გახდათ, რომ განგვეხილა მიმდინარე პროექტები, ვთქვათ, როგორ რა არის ის პრიორიტეტები, რა პრიორიტეტებიც გააჩნია სამინისტროს. დღეს ჰქონდა შეხვედრა გარემოს დაცვის ახალ მინისტრთან. თქვენ ქვეყანასთან დიდი ხნის ურთიერთობა გვაკავშირებს და იმედი გვაქვს 2013 წელი ძალიან წარმატებული და დატვირთული იქნება.